BMG საქმიან მაყურებელს ახლა კიდევ ერთი 100%-ით ქართული კომპანია საქართველოს სადაზღვევო ჯგუფი უნდა გავაცნოთ, რომელიც დაინტერესებულ ადამიანებს ქართულ სადაზღვევო ბაზარზე არსებული ყველა სახის სადაზღვევო პოლისის შეძენას ერთნაირად სთავაზობს. არჩილ მორჩილაძე საქართველოს სადაზღვევო ჯგუფის დამფუძნებელს და გიორგი ქოქოსაძე საქართველოს სადაზღვევო ჯგუფის საცალო გაყიდვების ხელმძღვანელს მასპინძლობ საქმიანობის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგვიყევით ჯერ კომპანიაზე, რას წარმოადგენს და რატომ პოზიციონირება 100% ქართული, იმიტომ რომ განსაკუთრებით იყო აღნიშნული თქვენს შესახებ მოძიებულ ინფორმაციაში Facebook-ზე, როგორც და ასე შემდეგ, რომ ეს არის სრულად ქართული კომპანია. ეს არის რეალური როლიქში ამით დავიწყოთ 100-ია. ჩვენი გუნდი ასე ვთქვათ, ვინც ამ კომპანიაში მუშაობს, სადაზღვევო ბაზარზე და სადაზღვევო ბიზნესში შეიძლება ითქვას 20 წელზე და ზოგი მეტი ხანი არსებობს. ამიტომ მე ესე ვიტყოდი, ჩვენ ახალი კომპანია შეიძლება დასახელებით არის ეს ახალი პოზიციონირებით, თუმცა გუნდი არის საკმაოდ გამოცდილი, ამ გუნდს აქვს როგორც ინდივიდუალური მუშაობის, ასე გუნდურად მუშაობის გამოცდილება, ვინაიდან დიდი ხნის მანძილზე ერთად უწევდათ ამ ადამიანებს მუშაობა, ასე რომ ალბათ ამანაც განაპირობა ის, რომ ჩვენ პრაქტიკულად აქტიური ოპერირება დავიწყეთ შარშან შემოდგომიდან და დღეს უკვე თქვენ სამი კვარტლის შედეგებით შეგიძლიათ ნახოთ მოზიდული პრემიის მიხედვით, სადღაც მე-10 ადგილზე პოზიციონირებს ჩვენი კომპანია 17 შორის, რაც არის დღეს ლიცენზირებაზე ერთი წლის თავზე, ალბათ ახლა გამოქვეყნდება 2018 წლის შედეგები, სადღაც 16 მილიონამდე მიაღწია ჩვენმა მოზიდულმა პრემიამ. და აქ აღსანიშნავი კიდე ის არის, რომ მხოლოდ მოზიდვა არა, უკვე ერთი სადაზღვევო პერიოდი საკმაოდ დიდ და მნიშვნელოვან ორგანიზაციებთან ჩვენ ჩავასრულეთ, დავიწყეთ ახალი, განვაახლეთ და მაგალითისთვის ისეთი დიდი ორგანიზაციები ყავს დასხეული იგივე ავტოკასკოში, როგორც არის საპატრულო პოლიცია, სასწრაფო დახმარების მანქანები. მინდა აღვნიშნო, რომ თვითონ სახელმწიფო ავტოპარკის სადღაც 20%-ზე მეტი არის ჩვენ კომპანიაში დაზღვეული. ანუ პორტფელში ეს წილი არის არა მარტო ჩვენ პორტფელში, არამედ სახელმწიფო ავტოპარკის მთლიანად, რა თქმა უნდა, ჩვენ ყავს მნიშვნელოვანი კორპორაციული კლიენტები, ასევე ჯანმრთელობის კუთხით იცით, რომ საკმაოდ დიდია ჩვენი პორტფელი, ახლა დღესდღეობით გადავხედა 45,000 ადამიანამდე ამ მომენტში დაზღვეული. და ჩვენ ახლა ინტენსიურად ვიწყებთ ოპერირებას ეგრეთ წოდებულ ნონ-ლაიფ კუთხით, სადაც განვითარებთ ისეთ პროდუქტებს, როგორც არის ქონების, ავტომობილის, მესამე პირის წინაშე პასუხისმგებლობის დაზღვევა. აქვე აღსანიშნავია, რომ ჩვენ ოპერირების პირველი დღიდანვე ჩვენი ყველა პროდუქტი არა სიცოცხლის კუთხით, ესაა ქონება, ტვირთები, ავტომობილები, ეგრეთ წოდებული ობლიგატორული სახით ყავს გადაზღვეული სოფლიოს ერთ-ერთ უმსხვილეს კომპანიაში და ეს კიდევ ერთხელ განაპირობებს საინტერესო ამ პროდუქტის. რა გამოარჩევს საქართველოს სადაზღვევო ჯგუფს კონკურენტული უპირატესობით, იმიტომ რომ პორტფელი ერთ წელიწადში საკმაოდ შეიძლება, მაგრამ ძალიან კონკურენტულ ბაზარზე, რასაც სადაზღვევოს მოთამაშეები ჰქვია, მიუხედავად იმისა, რომ 2018 წლის შედეგები ბოლომდე არ გვაქვს, სამი კვარტლით უკვე მნიშვნელოვანია, რომ ათეულში ხართ. რა არის ის კონკურენტული უპირატესობა, რამაც თქვენ გამოგარჩიათ და ესე სწრაფად მოგცათ ზრდის საშუალება? ალბათ ისევ დაუბრუნდები ის გამოცდილი გუნდი, რომელიც ამ სფეროში იყო. ჩვენ პრაქტიკულად არ გვიწევდა რაღაცეების გატესტვა, რაღაცეების შემოწმება, ვიცნობდით ასევე კლიენტებს, ის კლიენტები, ვინც წლების მანძილზე იყო ჩვენთან ერთად და ამიტომ არ გაგვჭირვებია უცბად გადაწყვეტილებების მიღება. ასევე ის, რომ ჩვენთან გადაწყვეტილებების მიღება ხდება ძალიან ოპერატიულად, რაც თუნდაც ხელს უწყობს საცალო ქსელის მენეჯერებს, რომ კლიენტთან უშუალოდ დაამყარონ ურთიერთობა და სწრაფად მოაგვარონ, თქვა ის ბიუროკრატიული შეიძლება თქვა და ტექნიკური პრობლემები, რაც შეიძლება წარმოიშვას. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ ამ საწყის ეტაპზე ესეთი მობილური მენეჯმენტი, მოდით ასე ვთქვათ, უკეთეს შედეგებს იძლევა. სანამ საცალო ნაწილზე გადავიდეთ, კორპორატიულ შეკვეთებს რა წილი უკავიათ და საცალო ბაზრის რა წილი აქვს სადაზღვევო ჯგუფს? თავის პორტფელში.
თავის პროფილში ჯერჯერობით სათაო წილის სადღაც 10%-ამდე არის, მაგრამ ამას როგორც მოიხსენებათ, განვითარება ჭირდება, ძნელია საცალო პროდუქტი 1 წლის მანძილზე აიღო, აქ უფრო იგული არის კორპორაციულ კლიენტებთან მუშაობა, ბუნებრივია, ამიტომაც ვარ დღეს ეთერში და ამიტომ ყავს საცალო გაყიდვების ხელმძღვანელი და ჩვენ საკმაოდ კარგად მოვამზადეთ აქცია საახალწლო ეს ავტო დაზღვევას ეხება, შევისწავლეთ პრაქტიკულად ყველა არსებული პროდუქტი, რაც დღეს დეტალებზე აუცილებლად ვისაუბრებთ ბატონ გიორგისთან, თუმცა მინდა დავიწყო იმ განსაკუთრებულობით, აი მაშინ, როდესაც არსებობს პრეტენზია სურვილი და 1 წლის შედეგით უკვე გამოცდილება იმის, როგორ შეიძლება პორტფელი იყოს მზარდი, საცალო მიმართულებით რა არის ის უპირატესობა, რაც საკმაოდ მსხვილ მოთამაშეებთან თქვენ კონკურენტულ უპირატესობას წარმოაჩენს? პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ჩვენი კომპანია მაქსიმალურად ცდილობს, რომ მორგებული პირობები შესთავაზობს კლიენტებს. შესაბამისად, ჩვენი ერთ-ერთი გამორჩეული პირობაა ზარალის დარეგულირება პატრულის ოქმის გარეშე. მაქსიმალურად შევისწავლეთ. დიახ, რა თქმა უნდა. მაქსიმალურად შევისწავლეთ ბაზარი და შესაბამისად კონკურენტებისგან მაქსიმალურად როგორც ცუდის ხარჯზე ვისწავლეთ კარგი, ასევე კარგიც გადმოვიღეთ ჩვენ კომპანიაში და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ საცალო ქსელი იყოს გამორჩეულად ძლიერი, რასაც სავარაუდოდ მომავალი წლიდან მივახცევთ. ეს არ გიზრდით რისკებს და დანახარჯებს, თუ კი ასეთი შეთავაზება იმუშავებს? რისკებს, რა თქმა უნდა, გაზრდის, დანახარჯებზე უფრო ბატონ არჩილს ჩვენ ვაფასებთ მაგაზია საუბაროს, სწორედ ის გუნდი აფასებს რისკებს, ვისაც გამოცდილება აქვს ამის და გიორგიმ და საცალო ქსელმა იცის ის სივრცე და ის ველი, სადაც შეუძლიათ ოპერირება და აქვს სრული თავისუფლება ამ მხრივ. ესეც ერთ-ერთი ნიშანია იმისი, რომ მათ ადგილზე შეუძლიათ გადაწყვეტილება მიიღონ იმ ფარგლებში, რაც ჩვენგან აქვთ. რისკებისთვის არის ეს ინდუსტრია შექმნილი, რომ საკუთარი გიარად ჩვენიც გადააზღვევონ პირველ რიგში. ბატონ გიორგი, მაინც მენეჯმენტმა და დამფუძნებლებმა რა ძირითადი გამოწვევები განგისაზღვრეს 2019 წლისთვის, როგორც რიტეილის მიმართულების ხელმძღვანელი და ორიოდე კვირა რაც არის დარჩენილი იმ აქციიდან გამომდინარე, რომელიც ექსკლუზიურად არის შეთავაზებული თქვენი ჯგუფის მიერ, რაში მდგომარეობს ეს აქცია? კი ბატონო, მოგახსენებთ აქციის შესახებ. 31 დეკემბრამდე იქნება აქცია. ჩვენთან დაზღვევის შემთხვევაში ჩვენი კლიენტები მიიღებენ 10 თეთრიან ფასდაკლებას ჩვენ პარტნიორ ბენზინგასამართლ სერვის ცენტრებში, ავტოპარკირების პარკინგის ვაუჩერს, ასევე თბილისის პარკირების პარკინგის ვაუჩერს მიიღებენ ასევე 50, 100, 150 და 200 ლარის ვაუჩერებს ჩვენს პარტნიორ ცენტრებში, სავაჭრო ცენტრებში უფრო სწორედ და მძღოლის და მგზავრების დაზღვევას საჩუქრად. აი ეს ის მცირე მძღოლის და მგზავრების ჯანმრთელობის დაზღვევა? ამ შემთხვევაში მძღოლის და მგზავრების ჯანმრთელობის. ეს ყველაფერი არის ერთ-ერთი, მაგრამ მხოლოდ 31 დეკემბრამდე. თუმცა რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი მომავალ წელსაც გაგრძელდება და უფრო მეტ კომპონენტებს ავამატებთ როგორც აქციაში, ასევე აქციის გარეთაც. გასაგებია. მე ძალიან დამაინტერესა თემამ და ცხადია ვისარგებლებ თქვენი სტუდიაში ყოფნით ბატონ არჩილ. წარმოუდგენელია თქვენი ამ სტუდიიდან გაშვება ამ თემის გარეშე, რომელიც ეხება კონკურენციის შესახებ კანონის გავრცელებას ინდუსტრიაზე. თქვენი ხმა უკვე მთელი ინდუსტრიის მასშტაბით იყო ფაქტიურად მოცული, თუ ნახავთ ბოლო 1 კვირის გამოსვლებს, თუმცა ამაზე გარკვეულწილად გადაწყვეტილების მიმღებებმა პასუხი დააბრუნეს, რომ ეს ამ ინდუსტრიაზე არ უნდა გავრცელდეს კონკურენცია. თუმცა ბოლომდე არა, ყველასგან არ მოგწონია ეს საინტერესო და მნიშვნელოვანი. ვინ გეიმედებათ? პარლამენტის სხვათა შორის ეკონომიკის მინისტრიანაც ჰქონდა ჩვენ შეხვედრა 12 სადაზღვევო შეხვდა და მათ ნამდვილად ესმით ის პრობლემა რაც დგას და ძალიან მოკლედ რომ ახსნათ ძირითადად კი კითხვა ისმის რატომ დღეს და ესე აქტიურად, ხო? იმიტომ დღეს რომ დღეს სადაზღვევო ბაზარი იწყებს ძალიან ზრდას. ვინაიდან სახელმწიფომ შემოიღო იცით საზღვაოზე ტიპიელი და 2020 წლამდე ევროდირექტივის საფუძველზე შიდა ეგრეთ წოდებული შიდა ტიპიელი ანუ მესამე პირის წინაშე პასუხისმგებლობის დაზღვევა უნდა დაიწყოს. ანუ ყველა მანქანა, ვისაც რეგისტრირებული ყავს საქართველოში, მან სავალდებულო წესით უნდა შეიძინოს ავტოფლობელთა პასუხისმგებლობის დაზღვევა. რაც დაახლოებით გააჩნია რა ტარიფი იქნება, სადღაც 300 მილიონამდე ფარგლებში შეიძლება მერყეობდეს.
ეს სადღაც 60%-მდეც და არის სადაზღვევო ბაზრის. მნიშვნელოვანი სწორედ აქ ეს კომპონენტია, რომ დღეს თუ კონკურენტული გარემო არ დახვდა ამას, ჩვენ ვსაუბრობთ იმ დომინანტურ მდგომარეობაზე, რაც დღეს უკავია ძირითადად ორ ბანკს ამ ბაზარზე, თუმცა მესამე ბანკმაც გახსნა, მეოთხეც არის და კიდე აპირებენ, ვიცით. აქედან გამომდინარე, ჩვენ როდესაც სადაზღვევო ინდუსტრია ამდენი წელი ელოდება, ხო, 20 წელზე მეტი ელოდება ესეთ სავალდებულო კომპონენტებს, ვინაიდან ეს ყველა ჩვენ მეზობელ ქვეყანაში, ყველა ევროპულ ქვეყანაში ესე არის, საქართველოს იყო გამორჩეული ამ მხრივ. და ამიტომ ეს უნდა იყოს კონკურენტული გარემო, რომ ისევ და ისევ მომხმარებელი დარჩეს კმაყოფილი და ჩვენ არ მივიღოთ რაღაც 2 წლის თავზე მხოლოდ 203 სადაზღვევო ძლიერი კომპანია, ისევ ბანკების კონტროლირებადი, რომელიც რა თქმა უნდა თავიდან შეიძლება რაღაც ისეთი განსაკუთრებულად ლამაზად შეფუთული პროდუქტი მიაწოდონ, თუმცა დარწმუნებული უნდა ვიყოთ სადღაც რაღაც დროის შემდეგ თუ ეს ესე მოხდა და არ მინდა რომ ეს ესე მოხდეს და არც არავის არ უნდა უნდოდეს წესით, ისევ და ისევ მიიღებენ დამოკიდებულს რამდენიმე სადაზღვევოზე, რომელიც შემდეგ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, როგორ შეუძლია ნელ-ნელა შეცვალოს ეს პროდუქტი, თუნდაც გააუარესოს მომსახურება და იგივე სახელშეკრულებო პირობები. დღეს რომელიც არის რთული და ყველა შემდეგ რო ურჩევთ, კარგად წაიკითხეთ, რასაც ერთ ხელს, მილიონამდე კონტრაქტი შეიძლება გაფორმდეს ამ შიდა ტიპიელის დროს. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, აქ ვისა ყველაზე დიდი უპირატესობა, როდესაც თანხის გადახდას სცენარის საქმე. ჩვენ ასევე გვინდა თქვა, როცა საუბრობენ, რომ არ უნდა გავრცელდეს ეს საერთოდ უპრეცედენტო რაღაცა, რაც ნიშნავს არ უნდა გავრცელდეს, ცოტა გაუგებარია ყველანაირი. და კიდევ იმის თქმა, რომ აი ეხლა ჩვენ ასე თქვა, უფრო კარგ სერვისს შევსთავაზებთ, ეს დაახლოებით შეიძლება შევადაროთ ერთპარტიულ მართლობას. კონსულტაციებს ანაჩ. ჩვენ გავაგზავნეთ პარლამენტში, იგივე ჩვენი სადაზღვევო ასოციაციას და დაზღვევის კავშირი ფარგლებში ჩვენ შეხვდით ეკონომიკურ კომიტეტს, ასევე იგეგმება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტთან შეხვედრა და როგორც ვიცით, ახლა ახალი კონსტიტუცია შევიდა ძალაში და პარლამენტს საკმაოდ დიდი უფლება მოსილება აქვს და უფლებებისათვის რომ ამასთან დაკავშირებით რაიმე ვფიქრობთ რაღაც შედეგი იქნება. ბატონ გიორგი, თქვენ განსაკუთრებულად წარმატებები არა მხოლოდ 31 დეკემბრამდე, არამედ მას შემდეგაც გელით ყოველთვის სიახლეებით. საინტერესოა როგორ განვითარდება და როგორ იბარტყებს ეს აქცია, რომელსაც საქართველოს სადაზღვევო ჯგუფი თავაზობს საზოგადოებას. მისი დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი არჩილ მორჩილაძე, ასევე გსტუმრობდა პირდაპირ ეთერში გიორგი ქოქოსაძესთან ერთად, რომელიც სადაზღვევო ჯგუფის საცალო გაყიდვების ხელმძღვანელია. წარმატებები და შეგვეთყობინეთ ამბები კონსულტაციებისა. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბოლო შედეგები ძალიან საინტერესო იქნება.